საღამო მშვიდობის ჩვენო ძვირფასო მაყურებლებო. სამედნიეროდ ბევრი ყავს ისეთი სპორტსმენი, რომელთა სრული ტიტულების ჩამოთვლა და მათზე სრულიად სამართლიანად მიკუთვნებული ეპითეტების ჩამოთვლა, როგორიცაა ვთქვათ, დიადი, შეუდარებელი, ლეგენდარული, ჩემპიონი თუ ასე შემდეგ. აი ესენი ყველაფერი ჩამოთვალოს ძალიან დიდ დროს მოითხოვს. არიან ისეთებიც, რომლებსაც ეს ჩამონათვალე არ სჭირდება. მათი სახელი და გვარი ამბობს ყველაფერს. დღევანდელი გადაცემაც ამგვარ ადამიანს ეძღვნება. ლევან თედიაშვილი. და სტუმრად მოვიწვიეთ ქართული ჭიდაობის და არა მარტო ქართulis ყველა იმ სპორტის სახეობის, რაც ტატამზე და ხალიჩაზე იმართება, თავგადადებული გულშემატკივარი და სპორტის ამ სახეობების უებრო მცოდნე ჟურნალისტი, ჩვენი მეგობარი, ბატონი თამაზ გოგიბედაშვილი. ბატონობით მიმართოთ თუ პირდაპირ? ისე გამომაცხადე ქართულში საჭიდაოდ რო აცხადება. აი, ზუსტად მარჯვნივ და ჩვენგან მარცხნივ. მადლობას მოგახსენებთ მივესალმები თქვენს მაყურებელს. დანარჩენი შევეცდები რომ რაღაცა საინტერესო რაღაცები გავიხსენოთ იმ ხელა ადამიანზე ვისაუბრებ ჩვენ ახლა. მარტო სპორტსმენი ხო არ იყო ლევანი საზოგადო პიროვნება იყო, დამტკიცებულიც აქვს მარტო როგორი როლები აქვს შესრულებული და პლუს კიდე მე ძალიან მიყვარდა და მიჭირს აი ესე წარსულ დროში მასე ლაპარაკი იმდენად ახლობელი იყო ჩემთვის და არა მარტო ჩემთვის, მთელ საქართველოს აი ეს განსახორდა ის მიმართ. რაც 2 წლის წინ გამოგვაკლდა ბატონი ლევანი. გოჩა ბატონო, მართალია კი ვთქვით, რომ ბატონ ლევანის ტიტულების ჩამოთვლა არ სჭირდება, მაგრამ მე მგონი ახალგაზრდა თაობისათვის მაინც საჭიროა. ყველა ტიტულს ნამდვილად ვერ ჩამოთვით დიდ დროს წაიღეს, მაგრამ ძირითადი დავიწყოთ იქიდან რომ არის ორგზის ოლიმპიური ჩემპიონი 72-ში, 76-ში, მსოფლიოს 4გზის ჩემპიონია თავისუფალ ჭიდაობაში და ერთხელ სამბოში, ეს ერთი და იგივე წელს მოხდა 1973 წელს, რომელზე მოგვიანებით ვისაუბრებთ. სამჯერ ევროპის ჩემპიონის ტიტული მოიპოვა და ძალიან ისეთი მიღწევა აქვს, რომ სამწონით კატეგორიაში არის ჩემპიონი. დიდ ტურნირებზე 82, 90 და 100. ეგ 82-ში არის ოლიმპიური ჩემპიონი, მსოფლიო ჩემპიონი. 90-ში 90-ში. 90-შიც და 90-ში მე. 100 კილოგრამში უკვე ევროპის ჩემპიონია. ევროპის ჩემპიონია 100 კილოგრამში. აგრეთვე 1973 წელს დაასახელეს საბჭოთა კავშირის წლის საუკეთესო სპორტსმენად, რაც ძალიან დიდი ამბავია ჩემი აზრით. ჩვენ ესეთი ყავდა ქართველებს ვიქტორ სანეევი და ომარ ფხაკაძე და შენ მესამე არის ლევან თედიაშვილი. ასევე შეგვიძლია დავამატოთ, რომ მსოფლიო თასი ეს 1973 როცა აღიარეს საბჭოთა კავშირის საუკეთესო სპორტსმენად, იქ სამბოში მსოფლიო ჩემპიონობა თავისუფალ ჭიდაობაში და მსოფლიო თასზე თან მინდა მაყურებლებს მოვახსენო, რომ მე მგონი 58 წლის მერე პირველად ჩატარდა მსოფლიო თასი. 58 წლის მერე არ იყო ჩატარებული. ხო, ამერიკაში ჩატარდა და საკმაოდ ამერიკელების და სამი კონტინენტი, ამერიკა, ევროპა და აზია, ესე იყო რა ბატონო. ამაზე ესენი იღებდნენ მონაწილეობას და საკმაოდ დიდი რეკლამას დიდი ჰქონდა, გამოხმაურებას დიდი ჰქონდა და საკმაოდ პრესტიჟულიც იყო სწორედ აი ტურნირზე. გამარჯობა, რადგან კიდევ ერთხელ ვამბობ, ამერიკაში ჩატარდა და
ძალიან უნდათ ამერიკელებს საბჭოთა ჰეგემონია ამ ჩემპიონატ ამ მსოფლიო თასზე დაესრულებიათ. შინაურ კედლებში ხო? შინაურ კედლებში და სხვათა შორის ძალიან ცოტათი გაუსწრეს საბჭოელებმა. კიდე აუცილებლად უნდა ვახსენოთ კიდე ირანში შახის ტურნირები, რომელიც სამჯერ აქვს მოგებული და ირანში შეარქვეს კარკადანი, კარკადანის მითოლოგიური მარტორქა არის, რომელიც უკლავდება სპილოსაც კი და ამერიკელებმა დიდი ტედი დაარქვეს, დიდი ტედი. და ასევე ალბათ უნდა ვთქვათ, რომ დიდების დარბაზის წევრი. 2005 წლიდან დიდების დარბაზის წევრია. და კიდევ დავამატებდით, რომ სამჯერ იყო საქართველოს საუკეთესო სპორტსმენი. ესეც არ არის პატარა ტიტული იმ წლებში, იმიტომ რომ იმდენი გვყავდა ოლიმპიური ჩემპიონები და მსოფლიო ჩემპიონები, რომ მაგასაც კარგი ტიტულა ჩავყვა. მაშინ აქვე დავამატოთ, რომ ის ორივე ფილმს, აი, განსაკუთრებით ბრაიტონ 4-ს ძალიან ბევრი პრიზები აქვს აღებული. აი, ერთ-ერთი ხა თლად ოსკარი არ არის, მაგრამ წარდგენელი იყო ოსკარზე. ოსკარზე წარდგენილი იყო და ბრაიტონი ხა იმ თლად ოსკარი არ არის, მაგრამ აი მაგის შემდეგ რომ მოდის დენირო არის დამფუძნებელი და კიდე აი ესეთი სახელები და მამაკაცის საუკეთესო როლისთვის პრიზი გადაეცა და ხარება და გოგიასაც დიდი აღიარება ქონა ევროპის მასშტაბით. ძალიან ბატონო თემო თქვენ მე ესეთი შეკითხვა მექნება ბატონ თამასთან ახლა თავი და თავი ყველა ქართველი მოჭიდავის იყო ქართული ჭიდაობა. რა გზა გაიარა ქართულ ჭიდაობაში ბატონმა ლევან თედიაშვილმა ცნობილია ის რომ მისი ერთ-ერთი მწვრთნელი იყო მეკოკიშვილი შემდეგ უკვე როდესაც თავისუფალზე გადავიდა ვახტანგ ბალავაძესთან ვარჯიშობდა იგი და აი მისი ბავშვობის წლებიზე რამე თუ არის ცნობილი როდესაც იგი ქართულ ჭიდაობაში მოგეთ დავიწყებ სწორი შენიშვნა ხო შეიძლება ყველა არა მაგრამ 99% ქართველი სპორტსმენები შეიძლება ხარ ბერძნულში ზოგი დასავლეთიდან დასავლეთში ისე არ არის გავრცელებული თქო ქართული ჭიდაობა ქართლი კახეთი ეს თიულეთი ხო ყველას ქართული ჭიდაობიდან იწყებს და ძირი ფესვი იქ არის ლევონმაც ესე დაიწყო საგარეჯოს დიდი ტრადიციები ქონდა ძალიან ეხა მარტო ეს ნახსენები მეკოგიშვილი რა დღის და მანამდე მიხა ქურხული და კიდე რამდენი ვთქვათ გვარი არ ვიცით კიდე ძალიან დიდი საუკუნეების ტრადიცია ქონდა ჭიდაობის და ქართული ჭიდაობის თავისთავად. რახან მეკოგიშვილი თქვენ სახსენეთ და მეც უნდა ვთქვათ რომ საერთოდ ჩემი შთაგონების წყარო იყო მეკოგიშვილიო სპორტში მაგალითად ძალიან დიდი ძალა აქვს მოგეხსენებათ და ესეთი ის გაიხსენა ჩემთან ინტერვიუში სხვათა შორის ჩავწერე კიდევაც რომ 12-13 წლის ვიყავიო არსენის ბიძაშვილთან დავდიოდიო ჭიდაობაზე. ვანო. ხო, ვანოსთანო კი ბატონო და ნუ ანუ არსენმა იცოდა უკვე რა, რომ ვინ იყო და რა იყო და რა პერსპექტივა ქონდა და საგარეჯოში გამოსული ვარო რა და მანქანა მოდისო რა, ეხა აი ყველაზე კაი მანქანა ეყოლებოდა ეხა მეგობიშვილს ხო და ყველაზე ისეთი რა ქვია და ნუ მოკლედ კუმირი იყო ეს სიტყვით მისი და არ გამიჩერაო ეს მანქანაო და მეუნება დაჯექიო და ვიცი ნუ შევწვიო რა მაგრამ გამიხარდაო თანო და ბავშვი ვარო რა 12-13 წლისო და ჩამსვა მანქანაში დრო თუ გაქო მოდიო ისო და კიო დრო როგორ არ ამაქო უთხარიო და დაატრიალა მანქანაო და წამოვედითო თბილისში და ნამყოფიც არ ვიყავიო წესიერათო ვიარეთო თბილისამდე საგარეჯოდან არც ცოტა უნდა არც ბევრი ხო მოგეხსენებათ და ნუ მომიყვანაო რაღაცა დიდი შენობა იყო ძალიან რა ხო და თბილისს საერთოდ არ ვიცნობდიო მაშინო რა და იმ შენობის შესასვლელშივე დაგვთენო გაგვაცილესო შეგვიყვანეს რაღაც ძალიან დიდი კაბინეტი იყო წამოხდა იმ კაცმაო ასაკოვანი ჯარმაგი ასაკის კაცი იყო ნუ თავისთვის რა წამოხდა ის კაც გადაეხვია არსენს გადაკოცნაო მოკლედ ისო და არსენმა ეს თავისი დიდი ეს ტორი დამადო და რომაც აცნობდა ამ კაცს რა თავისთვის უცნობ კაცს უთხრაო რომ აი ჩემი საქმის გამგზელებელიაო ესო რა ხო და ჩემი იმას რომ სიხარულს საზღვარი არ ქონა მაგრამ ეს კაცი არ ვიცოდიო ვინ იყო ამ კაცმაო გამოგვაცილაო დიდი იმითი ჩამოყვაო ბოლომდეო მოკლედ რამის მანქანამდე მიყვაო და
მერეო წლების მერე უკვე თბილისში რო გადმოვედიო, ამ თბილისში გადმოსვლასაც ზუსტად ქართული ჭიდაობიდან მოხდა და ბარემ მანამ ისა ქართულ ჭიდაობაზე ჩამოიყვანა, სწორედ მეკოკიშვილმა ბალავაძე უკვე სამწვრთნელო საქმიანობას ეწეოდა და იქ აჭიდავეს ლევანი ქართულში და იქ ქართულ ძალიან მაგრა ჭიდაობდა, კიდე ერთ მომენტს გავიხსენებ უკვე ცოტა დიდი რო იყო ქართულზე, მაგრამ მანამდე ვიტყვი, მე ესე მოხდა ჩემი თბილისში გადაყვანაო, ბალავაძე ჩააბარა ჩემმა კუმირმა, შთაგონების წყარომ არსენ მეკოკიშვილმა ჩემი თავიო და მე ბალავაძემ როგორც შვილი ისე სახლში ცხოვრობდა მასთან და ძალიან მეუხერხულებოდაო მე ამას რაც თავის ისტორია აქვს და მე რო გადმოვედი თბილისში და გავთვითცნობიერდი მე მივხვდიო რომ ის კაცი ვასილ ჯავანაძე იყო მოკლედ და ისო ის საერთოდ მთავრობის სასახლე ყოფილაო თურმეო რა ესეთი რამე მომიყვა თვითონ ხო, აი ამდენი ტიტული ხო ჩამოთვალეთ, აქვე ვიტყვი რა, რომ აი ბალავაძესთან რო ცხოვრობდა, ხო, ეუხერხულებოდა ძალიან, ეხა თვითონ ვახტანგსაც ქალბაჟი ყავდა სახლში, ხო, და თვითონ ეხა მორიდებული ტიპი იყო და აი კიდე ვინმეს არ ეგონოს, უნიჭიერესი იყო, ქართული ჭიდაობა გასაგებია, საფუძვლიანად იცოდა, მაგრამ შრომელი იყო, თან რაღაცა, იმიტომ რომ გაეფორმა მე ფალავანთა კლუბში მაშინ მისი აქტიური სპორტსმენობის დროს გაკეთდა აშენდა ფალავანთა კლუბი მოგეხსენებათ და ყარაულად გაეფორმა იმიტომ რომ დამატებით ვარჯიშობდა და ეხა იმ ყარაულებს აწუხებდა რა ვინც იყვნენ იქ და ეხა თვითონ რო იყო ყარაული ბურთი და მოედანი მას ქონდა და არის ესეთი გახსენებებიც რომ აი ახალ წელს შევსულვარ დარბაზში და გვინახია რომ ლევანი ვარჯიშობდა ასე რომ ეხა არავინ არ თქვას რომ ლევანს მარტო ნიჭის ხარჯზე არ ხდება მაგრამ დიდწილად შრომას დიდი ეს აი ახალგაზრდა სპორტსმენებიო ახსენეთ თქვენ და ახალგაზრდა სპორტსმენების გასაგონად ვიძახი რომ ძალიან დიდ შრომასაც დებდა ამ თავის ნიჭი პლუს შრომა უდიდესი შრომა მთავარი ნამდვილად იმიტომ რომ მეცაც ვიტყვი ზოგჯერ ნიჭი სწორედ ღუბავს სპორტსმენს რა კი ბატონო მაგრამ შრომას არასდროს არ დაუღუპე. სამწუხაროდ ბევრი მაგალითი მაქვს რომ ნიჭმა სპორტის ნებისმიერ სახეობაში. მაგრამ ერთ პატარა რა ქართულ ჭიდაობაზე კითხა ბატონმა თემურმა ერთ პატარა იმასაც გავიხსენებ, უკვე ცნობილი სპორტსმენია მოკლედ საბჭოთა კავშირი რაღაცები მოგებული აქვს, მაგრამ ახლა არც ისე ცნობილი ლეგენდა და ის არ არის და ცირკოქშია სოფელია ესეთი გურჯაანში უკვე თავის ახლა საგარეჯოში ყველა ცნობდა ალბათ და მაშინ ახლა ძალიან ტიტულოვან სპორტსმენებს კი ცნობდნენ მაგრამ არ იყო დღევანდელი საშუალებები რომ ახლა დღეს აი რაღაცა იუნიორებშიც კი რაღაც პრიზიორი როა ყველა ვიცით სახეზე და YouTube და ინტერნეტი არ იყო ამიტომ სახეზე ვერ ცნობდნენ და ისე უყვარდა ლევან ჭიდაობა რომ უკვე საბჭოთა კავშირის ნაკრებშია ტიტულები აქვს მაგრამ ახლა მთლად ლეგენდა არ არის და ესე იგი ჭიდაობას ჩაეწერა მინდიაშვილის გვარით ჩაეწერა სხვათა შორის რა და თავის გვარს ხო არ ეტყოდა და ერთს მოუგო მეორეს მოუგო თან ხალხი დაყარა აქეთ იქით და ვერ ცნობენ მაგრამ მე ერთ-ერთს უცნია რომ ესო ბიჭო ქიტესას ბიჭი არ არისო და რო წამოვიდაო ეს ხალხი შეაფერისტო შენო და ესე იგი ტანსაცმელიო ხო გახთილი გაქვს ჩოხას ვიცმევდიო მაგ დროს დამეტაკდნენ ვიფიქრე არ მომკლავს რა მთელი სოფელი და აი გადავახტიო ამ იმასო წრესო რომ არ ეთქებოდა ღიაცის ქვეშ ის და აი ძლივს გამოვასწარიო რა ხო და მაყურებლებისათვის ქიტესა მამა იყო ქიტესა კი ბატონო ლევანის რო კითხეს რომ ისო წაუგებელი სპორტსმენიო თუ იციო სწორედ მამაზე მოჭიდავე თუ არა იო როგორ არა მამა ჩემი ქიტესაო და ისიც ესეთი მაგარი იყო არა უბრალოდ საერთოდ უჭიდავე როგორ ძალიან დიდი ქონდა ქართული ჭიდაობა ახსენეთ ჩემო საუბრობდით ჩემო თამას და სხვათა შორის ქართულმა ჭიდაობამ რა თქმა უნდა დიდი სამსახური გაუწია ბატონ ლევანს მაგრამ თავდაპირველად მისი ნაკლიც თუ შეიძლება რომ ესე ვთქვათ ქართული ჭიდაობის გადამკიდე იყო რა მაქვს ხედველობაში რომ თვითონ წერს ერთ-ერთ ინტერვიუში რომ ჩემი სუსტი წერტილი იყო თავიდანო პარტერში ჭიდაობა იმიტომ რომ ქართულ ჭიდაობიდან მოვიდა და პარტერი არ ქონდა და შემდეგო
როდესაც აი უკვე ვისი გვარითაც ასპარეზობდა მინდიაშვილი დიმიტრი მინდიაშვილი 20 საუკუნის საუკეთესო სოფლის საუკეთესო მცნერო და აი მას თხოვეო იქ შევხვდი და მას თხოვეო რომ მასწავლეო რა პარტერში არა და იმის ძირიც ქართული ჭიდაობა იყო, მაგრამ ის საერთოდ მეცნიერულ დონეზე იკვლევდა ჭიდაობას. თამწნელი იყო. ვინები გარკვევა ის საიტიები და იარაღი. თან ძალიან დიდ ხანს იყო იმაში. თედიაშვილის მეტოქი. და იმან და მასწავლა მეტოქი და თან მეგობარი. იარიგინი. კი. კაი ამბავს მოყვები რა ხან იარიგინი და ის ვახსენეთ თქვენის ნებართვით. კი ბატონო. ამერიკა ახსენე შენ და ამერიკული ჭიდაობა ხო ახლა ყველა მიცის ეს თავისუფალი ჭიდაობა, ანუ ამერიკულ კოლეჯებში მოგონილი ჭიდაობა, ინგლისში დაიბადა, მაგრამ ჩაისახა უბრალოდ, მაგრამ ჩამოყალიბდა შტატებში და ძალიან უყვართ ამერიკელებს და ხშირად ხდებოდა თითქმის წელიწადში ალბათ ორჯერო ხან ამერიკელებს იწვევდნენ საბჭოთა კავშირში, არადა ცივი ომი ქონდათ გაქანებული მაგ პერიოდში. ლევანი გუნდის კაპიტანი იყო სხვათა შორის და ან ამერიკელები უფრო ხშირად იწვევდნენ ხოლმე თუმცა შეკრება. თბილისშიც ჩამოდიოდნენ. თბილისში ჩამოდიოდნენ, ტურნირზე. კარგი მეგობრობაც ჰქონდათ, ნაკრებიც ჩამოდიოდნენ. ზოგიერთს კარგი იგივე პატერსონებთან ორივესთან მეგობრობდა. იგივე ყავდა გამწარებული. გამწარებული კი ყავდა, კი. კიდევ კარგი ბესამე ძმა არ ყავდა რა. ხო და პატერსონი. მოკლედ ერთ-ერთ ასე ტურნირზე არიან ამერიკაში და თავისუფალ დროს ეხლა მაკაცობდნენ ეს ივანას ეძახდა სხვათა შორის. ივანა ესე მოიხსენია. იარიგის, ხო. და მე და ივანა კინოში წავედითო. ხო, ნუ ეხლა კინოშიც რა უყურებდნენ ალბათ სიუჟეტებს, თორე ინგლისური მაგათმა არ იცოდნენ და არაფერი, მაგრამ ნუ იმდენად იქ კაი სიუჟეტები იყო რაღაცა. ხო, იჯდნენ უყურებდნენ. ვესტერნს უყურებდნენ. ალბათ, ხო, რაღაც. ასაც აქ ვერ ნახავდნენ ყოველ შემთხვევაში. ხო და დავჯექითო ეს ივანო მოგზალებული კაცი იყო, ციმბირელი, კაი კაცი იყო რა. მუჟიკი ხო, აი უთქმელი, უტყვი, ხო იცი, წესიერ პატიოსანი. ხო და ფეხებიო შემოვადო ამის გამზეო ვიღაცა პატარა ახლა თვითონაც ახალგაზრდა იმან თლათ ვიღაცა ლაწირაკმა იმან რა და ამ ფერადგანიან ხო ფერადგანიან ამ იმანამ ძალიან მოგზალებით რომ ჩაწიე იმან აი თითქოს არ გაიგო და ახლა ეს მაინც კავკასიელია და ხო რა და ჩაწიე ბოლო და გალიყური აკიდა და თურმე ბევრი ყოფილა რაღაცა მე როგორც გაიყვა დაჯგუფება ყოფილა, რომელიც აწიოკებდა, თუმცა ძალიან არ მოწონდა ხალხს იქაურებს რა, იმდენად. უბანს. ხო, უბანს რა, ხო და მოკლედ ატყდა ერთი ამბავი და აინაცვლეს სცენაზე და ზურგი ზურგს მივაბჯინეთო და ეხლა მაგათი დაწმა ჩემტერს მოხდა და ვისაც არ ტყამენ, მოკლედ მიფრინავს და თვითონაც ხდებათ, მაგრამ ვერისა და პოლიცია გამოიძახა ეხლა კინოს ხელმძღვანელობა დავისწავა და ხო, თან შუქები ჩამქრალია, თურმე უკვე რომ იწება, მაშინ აი ესე მოხდა ეს და ნუ მარტო იმის განათება ალბათ რა, ეკრანის. ხო და ეს ხალხი ფრინავს, აქ ნუ ხა მაყულებელმა არის ეხა ვინ იგებს, ვინ აგებს ესე ვთქვა, ხო და მოკლედ რო აინთო შუქიო, ესენი ესე მიყუდებულები და 1-20 კაცი რო ყრია ძირსო რა. ხო და ნუ დაადეს ეს ხელბორკილები, წაიყვანეს, შეგვეშინდაო მაგრამ იმდენად ვერ იტანდნენ ამ იმას და ნუ რო გაერკვნენ ესე იგი საქმის ხულში იმ ბანდას ხო კი ბატონო ამ იარიგინსაც და ლევანსაც მასაჩუსეტსის შტატში იყო ეს და საპატიო შერიფის ორდენები და ის მიცეს შეტონები გასა კი ბატონო საინტერესო ისტორია ხასიათი კიდე გამოვლინდა მონრეალში ლევანის ლოხინი ხო ლოხინი რაღაც უყურებდა რაღაც ტელევიზორ მივიდა ბლოქინი და გადაუხტო თუ რაღაცა. მარტო კი არ უყურებდა ალექსეევი იყო ლეგენდა კაცი. სოფლიო რეკორდი მაგდენი არ არის და ტურიშევა იყო კიდე ლეგენდარული. ლუდმილა ტურიშევა ტანმოვარდიში. გადაუხტო რა. აი დააგორა კიბეებზე შენი ბლოქი. ისე ბლოქი ლაბანოვსკი ამოდიოდა ერთად ჩაგორდენო. აი ბლოქი ცუდი ხასიათი აქვს ბლოქის სხვათა შორის. ბლოქი ახალი გამხდარი წარმოიდგინე ოქროს ბურთი. წინა წელს იყო ოქროს ბურთი. თავში ავარდნილი, ნუ ახლა ლეგენდა იყო რაზეა, მაგრამ ნუ ვარსკვლავური სენით იყო შეპყრობილი. ხო, მაგრამ ახლა ტიტულებით თედიაშვილი უფრო მეტია. ალექსეევი ნაკლები იყო, ტურიშევა, კი ბატონო. ალექსეევი გინდა ნაკლები ყოფილიყო გოჩა ნუ რა თავხედავ ვივართ თავში ავარდნაზე თუ ახლა აბა თუ არ ქონდა თავში ავარდნილი ბლოქის რატო უნდა ავარდნოდა ოიეში ვივართ ის აგდებდნენ ის გერა პირველ გემზე უნდა დავესვითო მე თვითონ
ისა და თუ მერე ჩაერივნენ რომ თან ხო ოლიმპიურზე ხო აი მედლები აი ამერიკელებს ის თანაბრად მიდიოდნენ ბოლოს სტარდება დღესაც ესია თავისუფალი ჭიდაობა და აი გადამწყვეტი მედლების ის არის და ბოლო ოქროს მედალი ბოლო საბჭოთა 49 მედალი და ის ესწრებოდა ამერიკის პოლიტიკურ პატრიარქს რო ეძახა. მე მგონი კისინჯერის ის და კანადის პრემიერ-მინისტრთან ერთად ნუ წარმოიდგინე ხა უკვე რამხელა გავლენაა საჯებზე რა. ეგ შეხვედრაც ხო რაღაც სასწაულად დაგემო. თავიდან ლევანი უფრო ისე იყო დაუთმო თითქოს. პირველი შეხვედრა დაუთმო. პირველი პერიოდი დაუთმო ხო. მოდი მაგაში მოატყო ხო. გავლენით გზაზე შემდეგ ვისაუბროთ და ანდა თუგნებავთ ჯერ მოდი გუჩა იქნებ შეგვიხრა საერთოდ როგორ მოხდა საბჭოთა კავშირის ნაკრებში უნიჭიერესი მოჭიდავე იყო და უნიჭიერესი მოჭიდავე იყო და გასაკვირი არ არის რომ მოხდა მაგრამ ყავდა ძალიან ძლიერი კონკურენტი იყო ესეთი იური შახმურადოვი რომელიც დაღესტნელი იყო აზერბაიჯანში დაბადებული და მერე გადასახლდა ორჯონიკიძეში და ძალიან ძლიერი იყო ესე იგი სოფლიო ჩემპიონიც იყო სამგზის ევროპის ჩემპიონი იყო შახმურადოვი და 69 წელს სხვათა შორის ლევანს მოუგო. მაშინ ლევანი 21 წლის იყო, მოუგო და საბჭოთა კავშირის ჩემპიონი გახდა. მე 71-ში უკვე ლევანი წაიყვანეს სოფლიო ჩემპიონატზე და 71-ში საბჭოთა კავშირის ჩემპიონი გახდა და სოფლიო ჩემპიონი გახდა ლევანი. 72-ში საბჭოთა კავშირის ჩემპიონატი რო ჩატარდა. თედიაშვილი არ მონაწილეობდა, რატო არ მონაწილეობდა ვერ გეტყვით. და შახმურადოვი გახდა საბჭოთა კავშირის ჩემპიონი, მაგრამ არ წაიყვანეს. მაინც ამჯობინეს თედიაშვილი. იცი იქ როგორ მსრელი გახდა. შახმურადოვი 72-ში მწვრთნელად დანიშნეს. ხო, იმიტომ რომ როგორც კი ოლიმპიადაზე თავმწვრთნელად საბჭოთა ოლიმპიადაზე როგორც კი არ წაიყვანეს, ეგრევე დაანება მწვრთნელობას აქტიურ მოჭიდაობას და გახდა მწვრთნელი. პირდაპირ ხო, იმიტომ რომ ლაპარაკი იყო რომ თვითონ ლევანის ეს მაგრამ მაგ შეხვედრაზე ბარემ გავაგზავნებთ თემას თქვენის ნებართვით, მაგ შეხვედრაზე თვითონ თხოვეო, აი რომელიც გავიხსენეთ ფინალის 76 პატერსონთან რომ შახმურადოვი არ დამიჯდესო. თან თხოვეო გვარი დამავიწყდა, მოკლედ ფუნქციონეს სპორტის რა, ვისაც ეთქმოდა და კრივის მსრელი დაიშვა და ნუ რატო ეხა განაშახმურადოვს ერჩოდა რამეს ისეთი ისიცისო რა ქვია ყვირილიო და ნერვიულობსო და შეძახილებიო გადმომედებაო ხო ეხა ძივდოში მაგალითად ჭიდაობის დროს უკვე ადრე შეიძლებოდა ძივდოში ეხა ვერ უკარნახებ შენ შეგირს და თავისუფალში და ბერძნულში დღესაც ესეა რომ კარნახო მაგრამ ძალიან თუ ხმამაღლა კარნახო შეუულია გაფრთხილება მოგცეს შენ ხო და სწორედ ეს იყო პირველი პერიოდი დაუთმო ბარემ ეს თემაც რო დავამთავროთ რომ ერთ ნახ პერიოდში ორ გაფრთხილებაზე მეც უფლება არა აქვს და პირველი რო დაუთმო სალსახად საერთოდ არ მიცა დაავიწყდა ამ საათში მოგებით პატერსონი ვერ მოუგებდა და სხვა რა გზა ქონათ უნდა მოეხსნათ მაგრამ უნდა მოხსნა სამს თუ მიცემ ერთ პერიოდში და პირველში არ მიცა იმიტომ რომ თლიანად დაუთმო მეორეში ორი მიცა მესამეც მომცაო მაგრამ ისა და შახმურადოვის აი კარნახის გამო მომცემდნენ მესამეზო და იმ კრივის იმას ჭიდაობა ისე ესმოდაო როგორც იმასო და რა უნდა ეკარნახაო იყო ჩუმათო და აი ესე მოკლედ აი ეს ეშმაკობა იხმარა საბოლოოდ 10-5 მოუგო ხა 10-5-იც არ არის პატარა და ის 5-იც პირველში მიცა იმიტომ რომ არ მიეცათ გაფრთხილება სხვათა შორის შახმურადოვს ძალიან ემადლიერებოდა თვითონ უწერია რომ ეხა ფიზიკური ძალით არ იყო მას და მას გამორჩეული თორემ შახმურადოვი მაგრამ ძალიან ტექნიკური მოჭიდავე იყო ძალიან ტექნიკური მოჭიდავე და მე როგორც მწვრთნელისგანო ბევრი რამ მასავლაო სხვანაირად ეხა წარმოიდგინე ახლა შოვინიზმი სპორტშიც იყო ხო ისე ვინ დანიშნავდა ეხა საბჭოთა ახალდანებებულ კაც სპორტიდან უცბად დიდი ავტორიტეტი ჰქონდა ერთადერთი 68 წლის ოლიმპიადა ჩააგდო და ესეც ამანაც განსაზღვრა რომ აი 72-ში უკვე თედიაშვილი ამჯობინეს რა თან სიმართლე რო ვთქვათ ხო ნუ ეხლა მე სათამაშო სახეობას ფეხბურთს არ ვიძახი საბჭოთა კავშირშიც ჭიდაობა თავისუფალი ნომერ პირველი სახეობა იყო ყოველთვის იყო პოპულარობით და რამდენი კარგი მოჭიდავე ერთ წონაშიც კი აი შორს ვარ წავიდეთ იგივე ხა თედიაშვილი რო ავიღოთ ხო 7 ჯერ გამოვიდა საბჭოთა კავშირის პირველობებზე და მარტო 3 ჯერ არის ჩემპიონი დანარჩენი გავიდა სულ მეორეზე
ერთხელ შახმურადოვმა მოუგო, ერთხელ გულუტკინმა იყო ესეთი, ერთხელ ბოლოს ამის ზონაში მატემ მოუგო. იარიგინის ზონაში ჭიდაობდა. იარიგინთან 2-2 აქვს თუ 2-1 მეგონი იშუგებს. აი მატეს, როდესაც მატესთან იჭიდება მოსკოვში. იქ პრედამთავრდა, ბოლო 4-4 დამთავრდა, ხო, და მანამდე იარიგინი შეხვდა და მოუგო. ლევანმა. ო, იარიგინსაც ქონა მოგებული კი, ლევანს. მაგრამ აი ხო ის ტურნირი განსაზღვრავდა. აი 75-ში საკავშირო ჩემპიონატზე გულუტკინი რო გახდა ჩემპიონი, მეორე თედიაშვილი იყო და მესამე იყო იარიგინი. კი ბატონო. მოდით, რადგან დავიწყეთ ესე ლაპარაკი, იქნებ გზას, საჩემპიონო გზასაც გავყვეთ ბატონი ლევანისთან, ალბათ ეხა ძალიან ადრიდან რო დავიწყოთ არღეთ, მაგრამ მოდით ალბათ 73 წლიდან. ნუ საინტერესო 73 წლიდან, როდესაც ღია სტადიონზე იმართებოდა სოფლიო ჩემპიონატი, კი ბატონო, სოფლიო ჩემპიონატი თეირანში 90 წონეთ კატეგორიაში გამოდის ბატონი ლევანი, სტადიონი სავსეა, 80,000 თუ 70,000 იტევს და სტადიონი ფარსახის სავსეა და შახის პერიოდია ჯერ. ნახევარფინალში შეხვდა ბენ პეტერსონს. ბენჟამინს. კი ბატონო, მოუგო და ფინალში შეხვდა გერმანელს, ეს თავის ტრადიციული მეტოქე იყო შტოტმაისტერი. აი სხვათა შორის აი შტოტმაისტერის და ლევანის ეს ურთიერთ ბჭყალებში ქიშბობა რა. შეიძლება შევადაროთ აი ტალახაძე და მინასიანის ამასაც იუდაზე არანაკლებ ვერცხლები ჰქონდა. ამერთებდა ის თან. შტოტმაისტერი ამბობდა რომ მე სოფლიოს საუკეთესო მოჭიდავე ვარ და ახლა თედიაშვილი უბრალოდ ცალკე სხვა პლანეტაზე არის უბრალოდ და მოჭიდავეებში მე ვარ საუკეთესო. ადამიანებზე თუ მეკითხებით მე ვარ საუკეთესო. და აი ესე თან 73 თუ ისე ოლიმპიადებზე იყო არ მახსოვს თან მაშინ მე მგონი ყოველ შემთხვევაში მიუნხენის ოლიმპიადაზე ესე იყო ნამდვილად მახსოვს რომ ცოტა დათვლის სისტემა იყო სხვანაირი. კი, შეცვალეს 76-ში უკვე სხვა იყო. 73-შიაც სოფლიო ჩემპიონატზე ესე იყო რომ რაღაც საჯარიმო ქულები გეტლებოდა რაღაც აშკარა უპირატესობითაც რო იგებდი ნახევარ საჯარიმო ქულას გიწევდნენ. აშკარა და სუპერ ერთი წაგება რო არ ქონდა და ერთი წაგება რო ქონდა სხვა შეიძლება ის ჩემპიონი გავხდარიყო და შემიყავი შენ რო ქულებით მოგეგო უფრო მეც საჯარიმო ქულას აგროვები. კი. ყველა თამაში რომ მოგეგო ქულებით შეიძლება წაგეგო ვინც თქვა ორჯერ იყო დამარცხებული ჩემპიონი ვერ გამხდარიყო. ის თუ თქვა ორჯერ წააგებდა, არა ორჯერ არა, ერთხელ წააგებდა, ერთხელ წააგებდა. და მე მოიგო. ის სუბტატი ის თუ სუბტატი იგებდა. ან დისკვალიფიკაცია თუ მისცეს. მოწინააღმდეგეს. მაშინაც გეძლეოდა რაღაც 6 ქულა თუ რაღაცა იმაგეძლეოდა რა. კიდე რა მიგვეს ის იყო რა იზან აი პირველი თან ლევანის დროს აღარა უკვე თავიდან ეხა აი ბევრი წერე რა იგივე გულავს აღარაძეს და რა ვიცი რამდენი ეს კონწასმულებიც გამოდიოდა რა თუ შევდნენ ეხლა რომელი საუკუნეა ხო მე-20 საუკუნე იყო ხო კონწასმული ხელს ვერ კიდებ წარმოიგე გაქონილი ეს სპარსული წერსი იყო ძველიდან შემორჩენილი. ხო, აი, მაშინ არ იყო ახლა ესე წესები და ეს და ახლა ეს ოლიმპიადაზე და მსოფლიო ჩემპიონატზე კონწასმულ კაც და აი 73 მართლაც გამოჩეული იყო. თელი სტადიონი სკანდირებდა ლევან კლასიკ ისიც იჭიდავე იმასაც მოიგებოდა. არა და ხო შემთხვევით ისა რა ბალავაზით მთელი ღამე ეხვეწნენ თურმე რა რომ ავიყვანოთ სამბოზე ფიქრობდა კაცო რა უნდა სამბოზე კი ქართულიც სამბოს ეხა არ ჭიდაობდა რა და მოდი ეს იცით მაყურებელმა შეიძლება არ იცის რაზეა საუბარი და იქვე ტარდებოდა ეს დამთავრდა თუ არა ტარდებოდა სამბოში სოფლიო ჩემპიონატი ასევე თეირანში და ნუ მაშინ სამბო შედიოდა ფილაში ხო მე მგონი ფილაში შედიოდა სამბო კი მე ცალკე გამოვიდა კი ის დაიჭირეს ვალუტაზე. ამას ხო არ იტყოდნენ ახლა და ტრამა დაწერეს. ხო და ნუ ლევანი და არავინ და თან პრესტიჟიო ისო ეს. რამდენიმე საათში გადაწყდა. ხო, იქვე დაიწყო დამუშავებაო რა ახლა არ იცოდა რა სამბო ეს
რასაც გვია, მაგრამ ქართული ჭიდაობა ვინაიდან სამბო დაფუძნებული იყო ქართულ ჭიდაობაში, თან რა მინდა თქვა ჩემო თამაზრო იმ 73 სოფლიო ჩემპიონატს, ანუ რომელიც მოიგო გაცმა და დაამთავრა, მე მგონი გამართა 7 ბრძოლა. ხო, წარმოიდგინე, 7 ციკროი ჭიდაობა. ჯერი ჭიდაობა. მოიგო ყველა და რამდენიმე საათში გააქანეს და სამბოა ჭიდაობა. მოდი მარლიმას რო გავაზრდო. ეხა იქაც ერთხوارი ჭიდაობდა მარტო არა? იქ 3 უჭიდაობა. ეგ ხო ეხლა თითქმის ყველა მიცის რომ ესე ნუ ახალგაზრდებმა შეიძლება არ იცოდნენ. ძივდოში აქვს კიდე ესეთი რამე გაკეთებული, რაც ალბათ ბევრმა არ იცის. იაპონიის პროფკავშირმა დაპატიჟა, მოკლედ მიიწვია ოლიმპიადის წინ, მიუხენის წინ თავისუფლების ნაკრები და ძივდოც. ხო, ძივდო უკვე შეყვანილია იმაში 72-დან ხო გამოწყვეტლავარი. ჩოჩიშვილი გახდა ჩემპიონი ბოლო. ხო, აი ზუსტად ჩოჩიშვილი და ლევანი ერთ ზონაში იყვნენ. ნუ ის ძივდოში ისე და ხარი ეთკინა, იღძო ისე რომ ვერ იჭიდაობდა ჩოჩიშვილი. იგივენაერად როგორც ამბოზე ეხვეწნენ ბალავაძეს და უწყეს ხვეწნა და არა და როგორ მიდის იცი თურმე ეს შეჯიბრები? კი, არაოფიციალური შეჯიბრია ამხანაგური, მაგრამ ახლა იაპონელები ვიღაცას ხო გამოიყვანენ იმასთან რა. დარბაზები არის გვერდიგვერდ რა და პარალელურად მიდის ფაქტიურად ის და ლევანს ესე იგი ნუ ხო დაითანხმეს ბალავაძე და ისა აქ იჭიდავებს მოკლედ ფინკას არ ვიხდიდიო ფინკასო და ფინკას ზემოდანო ესე მანამ მეორე იმაზე მივიდოდიო იმ ძივდოს დარბაზთანო კიმანოს ვიცმევდიო რა და 5 შეხვედრა მოიგო ძივდო და 6 აქ თავისუფალი მოკლედ დახოცა ეს იაპონელები ხანი ფენომენი იყო სასწაული და ძალიან კარგ ფორმაში იყო 74 წელსაც როცა მსოფლიო ჩემპიონი გახდა და სხვათა შორის ერთ-ერთი პაეტრობა სტამბოლში და 3 წამში მოიგო და მოუგო მარტინეტის რომელიც მეორე ფილას პრეზიდენტი გახდა ძმა ხო მაგ პრეზიდენტის ძმა არა ფინალში არა ის იძახდა მე სალამი არ მაცალაო მაგრამ არის თარიღი ექსეს 3 წამში ხა თავისუფალში და ძივდოში არ ხდება რა მოგება ეგრე თულია აქ 74-ში იყო ესეთი ისმაილ აბულოვი იმას მოუგო და მესამე მანამდე მოუგო თურქი იყო მეჰმედ გიჩლუ ეს 90 წონეთ კატეგორიაში იყო რომელიც ამ მეჰმედ გიჩლუს მოუგო 100-ში რო გახდა ევროპის ჩემპიონი მაშინ მოუგო კიდე ამ მეჰმედ ბატონს. კეთილი, ეს 73-74 თქვი და ახლა 75 წელი მინსკში. ისე ჩემპიონატი, სადაც ისე ვის მიერ გატანჯულ შტოტმაისტერი შეხვდა. არა ძალიან მაგარი იყო ის შტოტმაისტერი თუ ძალიან თბილისში ჩამოდიოდა. კი, ტურნირებში. თან მაღალი იყო, მე კი. შედარებით უფრო გამხდარი იყო. კი, ხო, იმიტომ რომ მაღალი იყო რა. და შემდეგ მოდის სამწუხარო ერთადერთი ვერცხლი რა აი და აქ უნდა ვითქოს რომ 71-დან 77-ის ჩათვლით არც ერთი საერთაშორისო თამბზონა არ წაუგია და 78-ში მეხიკო ფინალი წააგო გერმანელთან ოღონდ ჰარალდ ბიუტნერი რომელსაც ზუსტად აი ამ 78 წელს წააგო ფინალი. რომელსაც ზუსტად 78 წელს შეხვდა ევროპის ჩემპიონატზე და 12-2 მოუგო. და ფინალში რა მოხდა? 12-2 აშკარა უპირატესობა 10 ქულიანია და გააჩერეს შეხვედრა. მოუგო 12-2 და რა მოხდა ფინალში? 20 წამია დარჩენილი. 20 წამი. და უგებს 3 ქულით. უგებს 3 ქულით. 3-0-ია მოიგო, 3-0. და იმას აქვს 2 გაფრთხილება კიდე. და არ ვიციო რა მეტაკაო, რას ფიქრობდიო, იმდოს ყველაფერი შეგიძლია ხე იმ 20 წამში ეხლა რომ 20 წამი რომ აირიდო, თან ლევან თედიაშვილზე ლაპარაკი იმაზე ხო რა, მე ვერა ვირიდებ, მაგრამ და ნუ იმას არაფერი დარჩენია, შემოვიდა რისკავს რა. ხო, რისკავს ისა და
ვიფიქრე რომ ამ ჩემილეთი თუ გადავაგდებ დავახეთქებ. და რა მოვიდა, წაიქცა და დაეცა მეჯებზე ზურგით და წააგო ეს თამაში. ანუ ის იმოქმედა ჩემზე რომ ერთი წელი მესიზღვრებოდაო რა. ერთი წელი და თან რა არის ყველაზე მთავარი. რომ ეს მეხიკოს ჩემპიონატი თურმე პირველსავე წრეში ეხა არ ვიცი ზუსტად რა ქვია რაღაცა მენჯის რაღაცა კუნთი მოკლედ გაწყვეტია და იჭიდავა მთლიანად ტურნირი და იქაც ზურგზე რატო დაეხეთქე რომ ფეხმა მიღალატაო ჩამეკეცაო ფეხიო და ვერ ისვენია აი ესე 20 წამში დათმო შეხვედრა ანუ ტრავმა მაინც თავისი როლი რა თქმა უნდა ნუ ფეხი ჩამეკეცაო რა რა კუნდგაწყვეტილი იყო საინტერესო მომენტია აი კუნდგაწყვეტილი იყო ეხა ბექაური რო წააგო ევროპის ჩემპიონატი მაგრამ იჭიდავა მაგრამ ისეთმა არიფმა მოუგო რომ იმას მოუგებს მაგრამ გაწყვეტილი კუნდით წააგო სხვათა შორის ეს არისო ხელმისაწვდომი კაცი ეს ჰერალდ მინდა აღელებდა გერმანელებს უძლიერესი ნაკრები ყავდათ თვითონ ეს იყო დასავლეთ გერმანელი შტოტმაისტერი აღმოსავლეთ გერმანელი და რა იყო რომ ამ ბიუტნერმა 74 წელს ივან იარიგინსაც მოუგო ევროპის ფინალი 100 კილოში გერმანელებს ორივეს აღმოსავლეთსა და დასავლეთსა ძალიან მაგარი სკოლა ჰქონდათ თავისუფალი ჭიდაობის და არაერთი ჩემპიონი ყავთ დიდი რა და რუმინელებს ყავდათ კარგი გოლები რუმინელებს სედიაშვილის მეტოქე იყო ძალიან ძლიერი რუმინელი პრიზიორებში გადიოდა ეხლა კავკასიელების დომინაცია თუმცა ამერიკელების ხოლმე და იაპონელებმა ძალიან მოუმატეს კავკასიელები ყოველთვის ხო მაგრამ ყოველთვის არა ჯერ ქართველებმა დავიწყეთ კავკასიელების და მე მსვლელების მაშინ ეხა ერთ ქვეყანა რო იყო მსვლელები ბევრგან მიავლინეს ქართველი მსვლელები როგორც მინდიაშვილი რა მაგარ კრასნოიარსკი შადამოყო თავი ხო ხო და მე მინდიაშვილს რატო მოხდა როგორ მოხდა კრასნოიარსკში გაუშვეს დავალებით არა საერთოდ სხვა იმარ რკინიგზის ხაზით იყო წასული რა მაგრამ ეს ისე უყვარდა და ისე იცოდა ეს საქმე რომ დაიწყო იმის კეთება რაც უყვარდა და კიდეც გამოვიდა დღეს მაგისი რა ვიცი დიდი სასახლე და რა მაგისი ქუჩა კრასნოიარსკში და რა ვიცი მაგისი აკადემია გახსნილი და მე-20 საუკუნის სოფლიოს აუგეთელო მე მარტო მე-20 არა 21-იც ალბათ რაც გავიდა ეგეთ ცნელი ჯერ არ ყოფილა ჯერჯერობით არ ჩანს ისე ჩვენ 73 წელიც 73 წელი გვახსენეთ და აი სოფლიო თასიც ვილაპარაკეთ როცა მოიგო და სხვათა შორის იქაც ფინალში შეხვდა ამერიკას პეტერსონს ბენს და მოუგო ფინალში და თქვით კიდევ ასე ძალიან მცირედ ეაჯობეს საბჭოელებმა და ერთი რაღაცა მინდა აღნიშნო რომ აი მსოფლიო თასზე ასევე თედიაშვილთან ერთად გამოდიოდა 57 წონით კატეგორიაში როინ დობრჟგინიცი რომელიც ასევე მსოფლიო თასის მფლობელი გახდა იმ წელს შორის ამერიკელები მსოფლიო თასსაც ეხაც ის ტრადიცია გრძელდება და ამერიკაში ტარდება სულ ლას-ვეგასში. მაშინ ტოლიდოში ჩატარდა. ხო, ეხლა ლას-ვეგასი არის ხშირი მასპინძელი. არ შემიძლია არ გავიხსენო აი 80 წლის მოსკოვის ოლიმპიადა. როდესაც წესით ყველას იმედი გქონდა რომ მესამედ გახდებოდა ჩემპიონი, მაგრამ რა იყო ეხლა? თვითონ ლევანის აქვს ნათქვამი და ალბათ ძველ გულშემატკივრებს ახსოვთ კიდევაც რომ მონრეალის ოლიმპიადის შემდეგ ლევანმა ოფიციალურად გამოაცხადა რომ მე დავანებე ჭიდაობას თავი აღარ უნდა. იმიტომ რომ мотиваცია აღარ მქონდა.
მაგრამ მაინც ასე იყო თუ ისე იყო და შეუჩენ იჭიდავე და თავი წონას იმატებდა და რა თქმა უნდა 82-დან დაიწყო და 100 ავიდა ეს 18 ვიდა. თუმცა მოიგებდა მაგ ოლიმპიადასაც, მაგრამ მატემას მოიგო ხო? აი მაგ ვიტყვი ახლა როგორ იყო ვახსენეთ კიდევაც როგორ გადაწყდა ახლა ეს ამბავი, მაგრამ უფრო გავშალოთ მოდი ეს თემა რა იყო ესე იგი თვითონ ამბობს რომ აღარ მინდოდა ჭიდაობა. ანუ 78 წლის მერე ამას პრაქტიკულად ვარჯიშის გული აცრუებული მქონდაო, შეჯიბზეც აცრუებული მქონდა. ნუ ყველაფერი მოგებული. ხო, რა მაქვს ეს ინტერესიო რა მაქვს და мотивациაც აღარ იყო რა გასაგები. ნუ ეხა როგორია ხო უკვე 100-კიც ხონდა ეხა პატარა ბიჭი არა წონა მომატებული ეხა იქ 100 კილოში კუნთების მასა სხვაა და 82-ში სხვაა ხო და ისედაც რა თქმა უნდა ძნელი იქნებოდა მაგრამ რა მოხდა ესე იგი უნდა გადაეწყო და მოსკოვში იყო ეს საბჭოთა კავშირის ჩემპიონატი ვინ წავიდოდა ოლიმპიადაზე და სწორედ უფრო იარიგინს და მას შორის უნდა ყოფილიყო და მოუგო იარიგინს და შეხვდა მე მატეს და 4-4 დამთავრდა ბოლოკულა მანა იყო ბოლოკულის ხარჯზე და გავიდა ეს თუმცა ისიც საკამათო იყო კიდე იქურების კი ბატონო მოკლედ არის ესეთი დაიარება ესეთი ხმები რომ არ უნდათ რომ მედვედს დაწეოდა ფედიაში იყო მაგას აი თვითონ რას ამბობს საინტერესოა რა მე მგონი ყველაზე საინტერესოა თვითონ რას ამბობს რომ და საერთოდ რატო მოვედი რომ მეცავე მერე და მითხეს რომ არ გინდა უკაცო მეუნებოდნენ რომ აი შენს გახდი ახლა მე სამგზის ოლიმპიური სამგზის ოლიმპიური და ნუ როგორ ახლა კი მომინდაო რა ხო კი მომინდაო ახლა და იარიგინსაც მოუნდა რა ხო იარიგინსაც მოუნდა არა და იარიგის სოფლიოები ამდენი კი არა მე მგონი ერთია კი იარიგის მოგებული მე არ ვსწრებოდი ერთხელ აქვს სოფლიო მოგებული არა ორჯერ ოლიმპიადა კი აქვს თუმცა რა გვიკვირს ბექაურს და ორჯერ არ ოლიმპიადა გრიგალაში გადავამოწმო ორი არის მაქსიმუმი გრიგალაშვილის პირიქით გრიგალაშვილის პირიქით არა და გრიგალაშვილის ორივე შეიძლება მოვიდა და ნუ იარიგინსაც მოუნდა ხო სამგზის მოუნდა იმიტომ რომ სამგზის იყო ისა მე კარელინმა და კი და ნუ კონკურენტები ჩვენ ვიყავით თანაც იარიგინის ზონაა რა ეხა სამივე მოიგებდა რა იარიგინი წასულიყო იარიგინი მოიგებდა ერთი რამეც იყო ხო რას ამბობს ეხა კი წავაგებ ნუ ესე იყო თუ ისე მოკლედ ამ მატეს ნუ ვინაიდან გახდა ჩემპიონი მაგრამ აქ კიდე ერთი მომენტია გასათვალისწინებელი ეს ხდება მოსკოვის ოლიმპიადის წინ 1980 წელს და მოსკოვის ოლიმპიადას ბოიკოტი გამოუცხადეს ამერიკელებმა და ნახევარზე მეტმა დასავლეთ ევროპის წარმომადგენლებმა და თვითონ ამბობს ლევანი ბოიკოტი რო არ გამოეცხადებინათო ალბათ დიდი ალბათობია მაინც მე გამიშვებდი იმიტომ რომ ხო მაინც თავს დაიზღვევდნენ ხო თავს დაიზღვევდნენ მაგრამ ვინაიდან უკვე აღარ დარჩაო კონკურენტი ხო კონკურენტი ხო რო წარმოიდგინე ხა ვინც ჭიდაობს თავისუფალს ისინი აღარ არის ხო ამერიკა და იაპონიას ძიმე არ ყავთ ხოლმე ძირითადად და გერმანია არისო და ვიღარ რჩება ის სხვათაშორის ახლა ლევან თედიაშვილს არ ეხება ეს მაგრამ აი ვახტანგ ბლაგიძე იყო რომელსაც აი ყველა ძლიერი კონკურენტი ყავდა მიუხედავად ბოიკოტისა ხო იმიტომ რომ გადანაწილებული ხო მაინც უფრო ისე იყვნენ ვახტანგ ბლაგიძის წონაში სოციალისტები აი ყველა ძლიერი კონკურენტი ჭიდაობდა მოსკოვის ოლიმპიადაში მაგალითად 100-ში ანჟელო პარიზი თავისით წავიდა იმიტომ რომ ფრანგებს როგორ ქონდათ ბოიკოტი ქონდათ კი მაგრამ შენ ბოიკოტი იყო შენ თუ გინდათ შენი ფული წადი კი ინგლისელებიც ბრიტანელებიც ესე იყო ბრიტანელებიც ესე იყვნენ და წავიდა ეს პარიზი და მიაიღო კი დამოესწრო და პარიზი მოიგო ხო კი ბატონო ნამდვილად მაგრამ ესე არისო ლევან თედიაშვილის სპორტზე ვერ ამოვწურავთ ხო მოგვიწევს დილამდე საუბარი კი ბატონო ამიტომ პროგრამაზე არ უნდა ვილაპარაკო და მისი სამსახიობო მოღვაწეობაზე რომ ვილაპარაკოთ არ შეიძლება და კი ბატონო რადგან ესე
ხო ვერ ითანხმებდნენ, ნუ ეს ამბავი მაიცის მე შეიძლება არა. ვერაფრით ვერ ითანხმებდნენ, მაშინ კოლონიების თავმჯდომარე იყო კაკაბეჭი რა. ხო და ნუ რა არცა და მოკლედ შენგელაია გიორგი. რა ფილმზეა საუბარი? ხარება და გოგია. ხარება და გოგია. კი ბატონო. კოლონიების თავმჯდომარე ახლა ვერ აღინიშნებოდა ხო და მოკლედ მე მისულა კიდე ერთი მისულა კაბინეტში ხო და ნუ აბამს რა ეხა რა ითავა ესე გაიგე და ნუ არა ვერაფრით ვერ ისა რა ასევე უჭირდა სხვა სპორტსმენებიც მაგრამ ნუ ლევანთან ძალიან გაუჭირდა და მოკლედ 8000 მანეთი გეკუთვნის 8000 რა ხო ბოლო რა რაზე იძახი უარსო და გამოვაო უჯრაო რა გამოვაო და 10-მანეთიანების პაჩკა დაუგდო და შენ 100000 და მეორე ახალ დაგინახო დამანებე თავია რა 100-მანეთიანების 100-იანების თუ 10-იანების არა 10-მანეთიანების მაშინ 10000 ვერ იქნებოდა ესე და მართლა ნუ მაგ ფილმთან დაკავშირებით მე ანეკდოტებში გადავიდა ბევრი ვერსია დადიოდა თურმე ერთი დღე არის და ნუ ეხლა წარმოგიდგენიათ ყოველი გადაღების შემდეგ ნუ როგორც მინიმუმ ცხვარი იკლებოდა ხო პური არავჭამოთ მამაზა პური არავჭამოთ იყო და ყველა და პური არავჭამოთ ფილმშიც აქვს ეს ფრაზა და თავის კოლმეურნეობაში დაპატიჟა თურმე და მათ შორის ერთ-ერთი უცხოელიც არის და მიიყვანა ამ უცხოელიც და ნუ შემოვიდა ეხლა სუფრაზე კახეთში რა იქნება ხაშლამა შემოვიდა მარილი მოაყარეს ხინკალი შემოვიდა ეხლა ისინი ხო ვერ გვხვდება ეს უცხოელი მოაყარა კიდევ რაღაცა ბილბილა თუ რაც არის ხო და მერე კიდევ რაღაცა შემოვიდა და იმას მწვანილი მოაყარა ხო და ეს წამომხტარა და გაქცეულა რა სულიდან მეც არ შემჭამონო ხო მე ვიცი ღვინო გადაესხა და მარილი და უწყეს მეც არ შემჭამონო და ღვინო გადაესხა და ფეხზე მარილი დააყარეს და მეც არ შემჭამონო გაიქცა თურმე არა ისე ხუმრობდა თურმე ძალიან ბევრი კადრიო გაგვიფუშტაო რა ისე დროს ხუმრობდა რომ და კი გამოვიდა რა ვიცი მართლაც გენიალური ფილმია მე როგორც ვიცი დაგაჯდა სიკვდილის ბუზი მაგის მონაგონი ფრაზა არის დაგაჯდა სიკვდილის მე მგონი სალაძესაც დუქნი ლომოს რო ეძახის ეგეც მაგის ო შეიძლება ისე მეორე ფილმშიაც როგორც ძალიან ასენში მეორე ფილმშიაც მეოთხე ბრაიტონი სხვა შორის კავსაძის ბოლო ფილმი არის კახი კავსაძე და ბოდიში ჩაგეჭრებით კიდე აი ბევრი იძახდა ხო ხარება და გოგიაზე ძალიან მაგრა ითამაშაო მაგრამ ფაქტიურად თუ თავის თავს თამაშობსო რა კი აქ ხო ეხა თავის თავი არ უთამაშია და ვისაც არა აქვს ნანახი ხო რომ ნახოს და ძალიან მაგრა თამაშობს აი ძალიან მაგრა თამაშობს აბსოლუტურად არ მიცემდნენ იმ პრიზებს არა საუკეთესო ქედიაშვილობის გამო არ მიცემდნენ და აბსოლუტურად განსხვავებული როლია თან და და ესეც ვახსენოთ ლევან კოღუაშვილის გადაღებული არის კოღუაშვილსაც ცალკე პრიზი მიცეს სხვათა შორის ლევან კოღუაშვილის გადაღებული რეჟისურისთვის ეხლა იმაზე თქმაც არ უნდა გიორგი შენგელაია ყველა მიცის რა იყო და როგორიც იყო ყველა მიცის მე სხვათა შორის დავამთავროთ შენგელაია ვერაფერს რო ვერ გავხდიო ჯუმბერ პატიაშვილისთვის ვქია და იმას უარი ვეღარ უთხრა სხვათა შორის ხარებაც და გოგიაც ისტორიული პიროვნებებია და თან მათი საფლავები დღესაც არსებობს სიმღერები იყო და ლექსები მათზე და სურათებიც არის და ბევრი რამე ნამდვილია ნამდვილია ბევრი რამე ნამდვილია კიდე რა შეიძლება ბატონ ლევონზე გავიხსენოთ რა არის თითქოს აი ყველაფერი ქონდა ამ კაცს ხო დაფასებას ქონდა ყველა იუმორი ქონდა სასაული ამით შეაყვარა ხალხი თავისთავი და უშუალო იყო და რა ვიცი ძალიან ბევრი რაღაცა ქონდა და ბოლო საკუთარი შვილი ხელს ჩააგდა და შეწირა სამშობლოში პირადი ტრაგედია ქონდა და არ შეიძლება აი ამას ვამბობ თითქოს ასე დალხენილი კაცი მერცმა მაჩუკა მერცმა წაიყვანა თავისი ხელით ჩამოასვენა აფხაზეთიდან 93 წელს. სხვათა შორის მაგ თვითონავში ნამჯდარიყავი მეც. და სხვათა შორის მე იქ ვიყავი. ჩვენ მაშინ შესოხუმში. ხო, ეს ამბავი რომ მოხდა, ლევანი იყო სახელმწიფო აგარაკებს, სოხუმში სახელმწიფო აგარაკებს ეძახდნენ იქ ვიყავით. ჩვენც იქ ვიყავით.
და ეს თვითმფრინავი რო ჩამოვარდა. ეს თვითმფრინავი რო ჩამოვარდა, სწორედ აი იქ ვიყავი, როდესაც გაიგო ეს ამბავი. ხო. და არ შეიძლება რო არ გავიხსენოთ მისი დაკრძალვის დღე. ნუ რაღაცა მოხდა ისე რომ საგარეჯოელები არ ჩამოვიდნენ თბილისში, იმიტომ რომ ყველა მიცოდა რომ იგი უნდა გაესვენებინათ და დაკრძალვა უნდა მოხდარიყო საგარეჯოში. მთელი საგარეჯო, მთელი რაიონი იდგა საგარეჯოს შესასვლელთან და შემდეგ ესკორტით მიაცილეს იგი უკანასკნელ გზაზე. პროცესია იყო, კარგად გააკეთეს თუმე და ავიცი იქ ლექსები. ხალხი ზოგი ფეხით გაყვა, ზოგი ღირსეულად დაკრძალეს საკუთარ რაიონში. კი ბატონო. და ეს მისი სურვილი იყო და საერთოდ ახლა ყველამ ვიცით რომ ის პირადი ტრაგედია რაც დაემართა თავისი შვილის ამბავი ფაქტიურად თბილისში აღარ ცხოვრობდა, წავიდა და საგარეჯოში იცხოვრა. რა ვიცი, მე თუ მკითხავ, მიუხედავად ამ სიყვარულისა, ამ პატივისცემისა, თუ რა ვიცი, რაც იყო, თუ სითბოსი, მე მგონი, მაინც ვერ დავაფასეთ. შეიძლება. კი ბატონო. ეს კაცი. არა და უღირსეულესი კაცი იყო რა, ბუმბერასი, რასაც. არა მარტო როგორც სპორტსმენი, არამედ ყოველ მხრივ რა. კეთილი. ჩვენ ლევან თედიაშვილზე საუბარს რა დალევს, მაგრამ სამწუხაროდ დაილია ჩვენი გადაცემის დრო. ვისურვოთ რომ ბევრი ლევანისნაირი ასდოდეს ჩვენს ქვეყანას, რა ვიცი. ამინ. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. დიდი მადლობა მეგობრებო, დიდი მადლობა ჩვენო ძვირფასო ტელემაყურებლებს. და მადლობა ლევან თედიაშვილს კიდე. რა თქმა უნდა, ნათელი მისულს. გვახსოვს და შევახსენეთ ახალგაზრდებს კიდევ. გვახსოვნება სულ. კარგად ბრძანდებოდით.